მოგესალმებით, ბატონო თავმჯდომარე გოლუბებო. Сам საკითხიმდა შევეხო, პირველი ეს არის პოლარიზაცია. Როგორც მოიხსენებათ ევროკომისიის დოკუმენტში, პირველ პუნქტად წერია ეს, რომ საქართველოში უნდა შემცირდეს პოლარიზაცია, თუმცა ყველა ხედავთ რა ვითარება საქართველოში. ოპოზიცია ამ დოკუმენტის გამოქვეყნებიდან პირველივე წუთებში არღვევდა ამ პუნქტს და დღემდე არღვევს უხეშად პოლარიზაციის შესახებ. Еврокомиссии მოწოდებას თქვენ ნახეთ რიტორიკა გასული 4 დღის განმავლობაში შესაბამისად ერთადერთი პუნქტის შესრულება ევალება ოპოზიციას და ხედავთ რომ იმასაც არასრულებს ეს არის მათი დამოკიდებულება ევროპისადმი ეს არის მათი დამოკიდებულება ღირებულებებისადმი და აქედან ჩანს ძალიან კარგად რომ სინამდვილეში მათ ევროპას საერთოდ არ უნდათ მათ აქვს საპირისპირო გზა წინააღმდეგ შემთხვევაში ერთნაბიც მაინც გადადგავდნენ რა თქმა უნდა დეპოლარიზაციის მიმართულებით იმისათვის რომ პოლარიზაცია შემცირდეს ქვეყანაში საჭიროა მინიმუმ ლექსიკონიდან ამოიღოთ ესეთი სიტყვები როგორიც არის მაგალითად პრორუსული ხელისუფლება პუტინისტური ხელისუფლება ლექსიკონიდან ამოიღოთ გადატრიალება რიგარეში არჩევნები და ეს შემდეგ თუმცა ამას არა ვერ ახერხებთ არამედ არ ახერხებთ გამომდინარე იქიდან რომ თქვენი გზა არის არა ევროპული არამედ არის მთლიანად სხვა მიმართულებით მეორე თემა ეს არის გუშინელი აქცია რასაც გვინდა გამოვეხმაუროთ ვისი ორგანიზებული იყო აქ დაისვა კიდევ ერთხელ კითხვა რა თქმა უნდა ეს იყო ნაცმოძრაობის და სირცხვილიას ანუ მისი ახალგაზრდული ფრთის მიერ ორგანიზებული და ეს იყო დამატებით მოგახსენებთ ბაკურიანის გეგმის შემადგენელი ნაწილი ეს გეგმა დაისახა ბაკურიანში და დაიწყეს მისი აღსრულება თუმცა ეს გეგმა არის წარუმატებლობისთვის განწირული ძალიან მარტივი გათვლა ჰქონდათ ბაკურიანის შეკრების მონაწილეებს, მათ ჰქონდათ რატომღაც, საზოგადოება ამით უნდა დაინტერესდეს, რატომღაც მოლოდინი, რომ აუცილებლად ორ ქვეყანას მიენიჭებოდა კანდიდატის სტატუსი და საქართველოს არა, ეს საიდანღაც წინას არიცოდნენ, ამას უნდა მოყოლოდა შემდეგ აქციები არეულობა და ბოლო წერტილი ამ გეგმის არის ომი, ეს გეგმა ძალაშია, თუმცა ჩვენ არავის მივცემთ ბუნებრივია ამ გეგმის აღსრულების საშუალებას. რაც შეეხება შეკრების მონაწილეებს, გუშინ ამ შეკრებაზე გამოვიდა საზოგადოება, რომელსაც უნდა ევროპა და როგორც მოგეხსენებათ, ევროპა უნდა ბევრად მეც თუნდაც ვიდრე გუშინ იყო გამოსული, გუშინ ბევრი ადამიანი იყო გამოსული რუსთაველზე, თუმცა არის 3 მილიონი ადამიანი და მეტი საქართველოში დამატებით, რომელიც ხარს უჭერს ევროპას, ეს არის საქართველოს მოსახლეობის 85%. გარდა ამისა, შეგახსენებთ, რომ ეს მიზანი ევროინტეგრაცია პირდაპირ არის დაფიქსირებული საქართველოს კონსტიტუციაში. ჩვენ გვიტრიალებენ გასული კვირების განმავლობაში იმ მუხს, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ ჩვენი ხელით კონსტიტუციაში და რომელსაც ხმა არ მისცეს უბრალოდ ამ ადამიანებმა, ამ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლებმა. ცინიზმი აქედან ჩანს და ვინ არის რეალურად ევროპის მომხრე და ვინ არა, აქედან ჩანს ძალიან კარგად. გუშინ დიდი ხანი ითმინეს აქციის ორგანიზატორებმა ისინი არ აღშერებდნენ პოლიტიკურ გზავნილებს იმისათვის რომ ხალხი არ დაშლოდათ მაგრამ ბოლოს მაინც გაახმოვანეს ბაკურიანის გეგმა გეგმა რომელიც ითვალისწინებს შულავერის კომიტეტის გამომზეურებას და რომელიც ითვალისწინებს ქვეყნის წალეკვას ეს იყო ტერმინი რომელიც გუშინ გამოიყენა სირცხვილიას ერთ-ერთმა ლიდერმა მე პირდაპირ გეტყვით რომ სააკაშვილის და თიღმელაშვილის წასალიკი ქვეყანა ჩვენ არ გვაქვს ქვეყნის ზალიკვის მორიგი მსდელობაც იქნება წარუმატებლად დასრულებული საქართველოს იქნება მშვიდობა ეკონომიკური წინსვლა რის გარეშეც ევროპაში ჩვენ ვერ შევალთ და ბოლო თემა მოკლედ შევეხები ეს არის დეოლიგარქიზაცია ამ თემაზე საუბრობენ ნაციონალები და ლელო ორი მთავარი რადიკალური ოპოზიციური პარტია შეგახსენებთ რომ უკრაინაში ამ თემაზე არის მიღებული კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ და ამ კანონის მიხედვით ეს რომ იყო საქართველოში მოქმედი ორივე პარტიის ლიდერები იქნებოდნენ აღიარებული ოლიგარქებად ესენი არიან ლელოში ხაზარაძე ჯაფარიძე და ესენი არიან ნაცმოძრაობაში სააკაშვილი პეზერაშვილი ასე რომ ოლიგარქები მოიკითხეთ თქვენგან თქვენსკენ და მოემზადეთ დეოლიგარქიზაციისთვის შევემეგობრებო მადლობა